არაფრქვევენ საბედნიეროდ, ჩვენ და საბედნიეროდ, თუმცა შეუძლიათ შემაშინებელი ხმების, აი სისინი შეუძლიათ თუ შევაშინეთ, კი ნამდვილ დრაკონულ ხასიათს გამოავლენენ. ბევრი თავის დაცვის და მტრის მოგერიების გზა აქვთ. მათ შორის ეს არის მათი საკმაოდ ძლიერი და საკმაოდ ბასრი კლანჭები, აი შეიძლება ხედავდეთ. ასევე მათი წკეპლასავით ტკივნეული კუდი, და ხედავთ რომ ძალიან გრძელი კუდი აქვთ. ეს არიან ჩვენი ზოოპარკის დრაკონები. ის დრო გავიდა, როდესაც დრაკონები ოქროს საწმის თუ განციცავდნენ ან მეფისასულს იტაცებდნენ და გამოქვაბულში მალავდნენ. მერე პრინც რომ უნდა გამოეხსნა. ახლა დრაკონები გაცილებით უფრო მშვიდი და ზომაშიც მომცროები არიან. თუმცა ბასრი კლანჭები, შემაშინებელი მძერა და დრაკონული ქერქლი მთელ სხეულზე ყველაფერი ეს ისევ ადგილზია. მარიამთან სასაუბროთ დრაკონების დამარცხება აღარ დამჭირდა და არც შორს წასვლა მომიწია. ნამდვილი დრაკონები თურმე აქვე, თბილისის ცენტრში ცხოვრობენ. დრაკონები ძალიან დიდებული არსებები არიან. აი ჩვენ პატარა დრაკონებსაც მე მგონი იმჩნევათ ეს სახე, ნახეთ ეს სახეზეც იმჩნევათ ეს ძენები და ალბათ ჭკვიანები, არ ვიცი, კარგის მომტანების შეიძლება ითქვას არიან. გაგიკვირდებათ და ძალიან უყვართ თავზე მოფერება. ზინაბებიან, თვალებს ხუჭავენ, ცოტა ზევით წევენ ნიკაპს და ყურადღება და სიყვარული, რა თქმა უნდა, მათაც სიამოვნებს. 2024 წელი ჩინური ასტროლოგიური კალენდრის თანახმად მწვანე ხის დრაკონის წელია. მოსიყვარულე ბრძენი და ბუნების ენერგიით სავსე. ხე ამ შემთხვევაში განახლებისა და სიძლიერის ნიშანია. მწვანე არა, მაგრამ ხეზე მცოცავი ნამდვილი დრაკონების ოჯახს ჩვენს გადავეყარეთ. აი, შეხედეთ ჩვენ დრაკონების ოჯახს. აჰა. წვერებიანი დრაკონები. ესეც დრაკონებს უწოდებენ. კი, მათ ქვიათ, პირდაპირ ქვიათ წვერებიანი დრაკონები. ხორგინათ დაიჭიროთ. აი ესე. ხოიმე, როგორი შეგზება არის? აი, დახეთ რა საყვარელია. კი, ძალიან. დრაკონი გიჭირავთ ახლა ხელში. ხო, ფათებით არის ჩაჭრილი. და აი ესე, ნამდვილი დრაკონით ხელში, ალბათ შეგვიძლია რომ ჩვენს მაყურებელს მივუბოცოთ ახალი წელი ერთად. დრაკონი წყავს. ეს ქართველი დრაკონია, იმით თექით არის გაკეთებული. გამოდი არ გადმოაგდო ნაძვის ხე. არა, ნუ ექაჩები ნაძვის ხეს, ბონო. ნაძვის ხე არ გადმოაგდო, გთხოვ. ნუ ხა პირველი ნაძვის ხეა მისთვის, ჯერ ნაძვის ხე არ უნდა ხავს, ასე რომ აინტერესებს. ბატონი ბონაპარტე, იგივე ბონო. მეკლე არის ჩვენი, ხო, ბატორი ბონო, რომელიც უკვე ორი დღე არის, რაც ჩვენთან ცხოვრობს. ბონაპარტე ჯერ უცხოვს, მაგრამ ბჭყვიალა სათამაშოებით მორთული ნაძვისხის მიმართ ინტერესი მაინც იმდენად დიდია, რომ ცდუნებას ვერ უძლებს და ყველა შესაძლებლობისას ცდილობს ქვედა ტოტზე შემომჯდარ თექის დრაკონს დაუმეგობრდეს. თუმცა მთავარი მეგობარი მაინც სულ სხვა დრაკონია. მე აღმოჩნდა, რომ ვარ ცეცხლოვანი დრაკონი და ამიტომ ესე იგი, ხო, მე მგონი ცოტა ფეთქებადი ხასიათი მაქვს ზოგადად, მაგრამ მე ძალიან სწრაფად მავიწყდება გაბრაზება. და მაგრამ თუ გავბრაზდი, ხო, აი ცოტა დრაკარის ხდება ხოლმე, რომ თუ ძალიან გავბრაზდი. მე ვფიქრობ, რომ დრაკონი არის მაინც უფრო კეთილშობილი, იმიტომ რომ მე დრაკონის წელს ვარ დაბადებული, მაგრამ ну საერთოდ ახლა მე რო მაგალითად იხსენებ რომ პუტინიც დრაკონის წელს არის დაბადებული, ну ხვდები რომ დრაკონსაც გააჩნია. რა შეიძლება საქმე, რომ რადგანაც პუტინი არის დრაკონი, ესე იგი მომავალი წელი მინდა იყოს ცუდი დრაკონების განადგურების და კარგი დრაკონების გამარჯვების, მათ შორის პოლიტიკაში. გამოიწერეთ თქვენთვის დრაკონის დახასიათება სხვადასხვა კარგიც და ცუდიც და მინდა გითხოთ რომელს დაეკარგოთ და რომელს არა. პრინციპული ვარ, კი, ხანდახან ძალიან ძვირიც მიჩდება ჩემი პრინციპების დაცვა, სენტიმენტალური ხო, ვარ, ну, ალბათ უფრო ვიყავი ადრე ვიდრე ახლა, მაგრამ მაინც მაქვს ხოლმე დამოუკიდებელი ძალიან. ეგოცენტრული ვარ, ვაღიარებ, რომ საკმაოდ ხო, ну, რა ვიცი, პოლიტიკაში მეც არის, მე მგონი ყველა ადამიანი ეგოცენტრულია. უკონფლიქტო ნამდვილად. ეს ნამდვილად შეშლია. მე ცეცხლოვანი დრაკონი ვარ. .
მე ვაგროებ სათამაშოებს და ესენი ყველა ვიცი. ეს არის ყირგიზეთიდან. ყირგიზი არის, აი ხო ხედავ აზიელია. ეს არის ირლანდიური. დერები მაქვს. ესეც გერმანიიდან ჩამომიტანეს. ეს არის ამერიკის სენატი. ეს ძალიან საინტერესოა, ნახე. ჩემმა მეგობარმა მაჩუკა შავკანიანი, პატარა იესო, ოღონ შავკანიანი. მომავალი წელი მინდა რომ ჩემთვის პირადად და ყველასთვის, აი ყველასთვის ჩვენს ქვეყანაში იყოს წელი, როდესაც ნაკლებად გვეტკინება გული. ამას მთელი გულით ვუსურებ ჩემ თავსაც და ყველა სხვასაც. უკრაინელი ჯარისკაცების კაპიტანის სათავე. ჯარისკაცებმა გამომიგზავნა, როცა უკრაინის საელჩოში ვიყავი, გამომიგზავნეს სათამაშოები, რომლებიც არა ქარხნული ქარხანაში გაკეთებული ან რაიმე ფაბრიკაში გაკეთებული, არამედ მებრძოლები, დაჭრილი მეომრები, რომლებიც დაიჭრებიან, სამწყობოში მკურნალობენ და რეაბილიტაციას გადიან, აი ამას აკეთებენ. დრაკონების კიდევ ერთი გამორჩეული თვისება ერთგულება და მუდმივი მზადყოფნაა. დახმარება აღმოუჩინოს იმას, ვისაც ეს ყველაზე მეტად შეიძლება. ასეთ დრაკონს გურიაში მივაგენით. აი ამ მონეტამ მოახერხა ის, რომ $700,000 გადავრიცხეთ უკრაინაში იმ პერიოდში, აი მარტის თვეში უკვე შეგროვებული ქონა $700,000 და თან მიხარდა აი არხი ჯეკი და როგორ უდიგებდნენ უკრაინელ მოსახლეობას თავშესაფარში საკვებს. ეს იყო ჩვენი დამსახურება. ეს დროშა არის უკრაინიდან ჩამოტანილი მასწავლებლები, რომლებიც იბრძვიან წინა ხაზზე შეხვდით და ძალიან გამიხარდა, როდესაც ბოლოს როცა მემშვიდობებით ჩამოხსნეს. ალბათ ბუბუქარია ეს ადამიანი, რომელიც დრაკონები არიან. ახალ წლამდე რამდენიმე საათია დარჩენილი. კიდევ ერთი შეხვედრა მაქვს. კიდევ ერთ დრაკონთან. ცოტა არ იყოს ნერვიულობ. ნახოთ როგორია პოლიტიკის მიღმა. როგორი დრაკონი ვარ? არ ვიცი. ურჩხული არ მგონია ჩემი თავი ნამდვილად. მოწესრიგებულობა, მაღალი პასუხისმგებლობის გრძნობა, გარკვეული, აი როგორ გითხრათ, კივნეულად მიღებაც უსამართლობის, შეიძლება უცებ გაუბრაზდე. მიზნისკენ მისვლის ყველაზე სწორი გზა არის მოთმინება. ეს დრაკონი ასე იქცევა? მე ვცდილობ. გარკვეული პერიოდი მჯეროდა თავის ბაბუის, ძალიან მიყვარდა და მიყვარს ახალი წელი. ჩემ შვილებსაც რაღაც ასაკამდე ვცდილობდი, რომ ქონოდათ ეს რწმენა თავის ბაბუის, რომელიც ახვედრებდათ დილით ოჯახის ყველა წევრს ნაძვის ხესთან საჩუქრებს. მინდა რომ ჩვენი ქვეყანა იყოს ისე, როგორც იმსახურებს და იმსახურებს იმას, რომ უკეთესად იყოს ჩვენი ქვეყანა. მე ინტერესი თუ რას გვიმზადეს მომავალი წელი და როგორი იქნება მაგალითად 2024 წელი, ანუ მწვანე დრაკონის წელი. ბუნებრივია, თეორიული ჩვენგანი ელოდება, რომ ეს წელი იქნება იმაზე უკეთესი, ვიდრე იყო წინა და ყველა ელოდება ახალ ჯადოსნებებს, რომელიც მოაქვს ახალ წელს. ამიტომ ჩვენს გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვახედათ წინას არ თუ რას გვიმზადებენ ვარსკვლავები და ამისთვის ჩვენ ასტროლოგი დავიხმარ. კარმის ახსრულების წელი. ეს არის სამართლიანობის პრინციპის წელი, ეს არის ბალანსის დამყარების წელი. ამიტომ თუ კი სადმე არის გადაცდომები, თუ ადამიანური ურთიერთობები იქნება, თუ პოლიტიკური, თუ გლობალური, ყველგან იქნება გასწორება, ესე ვთქვათ, შესაძლებლობის გასწორების წელი უნდა იყოს. ეს არის შრომის წელი წადი, ეს არის გაცნობიერებული არჩევანის წელი წადი, დიდური გადაწყვეტილების მიღების წელი წადი, პასუხისმგებლობის აღების წელი წადი. ძალიან ღირსეული პიროვნება მინდა გესმათ. ანე დრაკონი თავად წვანე ფერი არის, ჩოლობია, ძალიან კარგი არის აღორძინების სიმბოლო, ამიტომ 2024 წლიდან სამყაროში დაიწყება აღორძინება. ეს წელი არც ერთი ზოდიაქოს ნიშანს არ დატოვებს გულგრილს პირდაპირად ხუთ, იმიტომ რომ ეს არის კარმის ახსრულების წელიწადი და სამ წელს აქვს ზუსტი პრინციპი, გააკეთე მიიღე. 2024 წელი იქნება წელიწადი, რომელიც სამყაროს დაამახსოვრდება. და მაინც რაც არ უნდა თქვან ვარსკვლავებმა, თავარი ხომ სულ სხვა რამაა. გჯეროდეს რომ ამ ჯადოსნურ სამყაროში ზღაპარი აუცილებლად გაგრძელდება. და ახალი წლის ღამეს, როდესაც ცაში აიხედავ, დაინახავ შენს ვარსკვლავს, რომელიც გეტყვის, რომ საუკეთესო ჯერ კიდევ წინაა. თავარია დაიჯერო, რომ შეგიძლია და რომ ზათხარ შეეგებო ახალ შესაძლებლობებს, რომელსაც ახალი წელი გჩუქნის.